25 ოქტომბერს 5-დან 10 საათამდე 50%-ამდე ფასდაკლება საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე ელიტ ელექტრონიკში. Marneuli'de yeni standartlarla ve yeni uduş şansları ile müasir Loto Bingo 1 açıldı. Burada sizi rahat mühit ve təcrübəli mütəxəssislər tərəfindən xidmət gözləyir. Bütün oyunlarda çay ve qəhvə pulsuzdur. Satılmış bütün biletlərdə jackpot ve bir çox pullu oyunlar. Ünvan Marneuli, Rusaveli küçəsi 47. Kilogramı rüsmanı, oruç şakucu eti, patara meore didi, tabaşı dispitkiş, pateliden, otri nazri sayı. Şen sıhtan, kuala ziyahdus. Bau marketi, çüntan ertat, remonti, martiliya. Manushi gaisna tarmedrove loto bingo 1. Ახალი სტანდარტებით და ახალი მოგების შანსებით. Adgili sadats gelodebat 5 ro garemo da mogemsakhurebian gamotsdili specialistebi. Qvela motamashaze chai da qava upasua. Aseve jackpoti qvela gaqidul biletze da uamravi sva puladi gatamasheba. Misamarti Marneuli Rustavelis kucha nomeri 47. Gatpoba da tsxeli tsqlis sistema boshisagan. Garantia 3 tseli. Ganvadeba 0%. Kompaniya Kebuli Klimati. Dagvikavshirdit. 24 04 04. Sheidzine boshis churchis saretsxi mankana 40%-iani pasdaglebit. Tveshi 70 larat da isargeble ganvadebis 18-tviani pirobit. Elite Electronics-shi. Boshi shekmelia tskhovrebistvis. Холод Elite Electronics-ში საუკეთესო ფასები Bosch-ის ტექნიკაზე. შეიძინე ჩასაშენებელი კომპლექტი 8 სლარამდე ფასდაკლებით. ხოლო გასქური შეძენის შემთხვევაში აირჩიე საჩუქარი. Bosch-ი შექმნილია ცხოვრებისთვის. Bosch-ის მაცივრების საუკეთესო არჩევანი Elite Electronics-ში. შეიძინეთ 12-თვიანი განვადებით თვეში 85 ლარიდან. Bosch-ი შექმნილია ცხოვრებისთვის. Საიმედო და უსაფრთხო გაზის გამათბობლები Elite Electronics-ში. Შეიძინეთ 389 ლარიდან და ისარგებლეთ 12-თვიანი უპროცენტო განვადებით. Შეიძინეთ Samsung-ის ტელევიზორები Elite Electronics-ში და მიიღეთ 500 ლარამდე სასაჩუქრე ვაუჩერი ან Samsung-ის მობილური საჩუქრად. Marneulis municipalitetis gamgeobis mtsire sakonferentsio darbashi sakrebulos 2017 tsilis 25 oktobris biuros rigari shesqdoma chatarda ganxeluli ikna 4 sakitqi sakrebulom 4ve sakitqse dadebiti gadatsqvetileba miigo განხილული იქნა სულ 4 საკითხი, 4-ვეზე დადებითი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. Ძირითადად ეს არის ბიუჯეტში შედის ცვლილება 2017 წლის ადგილობრივ ბიუჯეტში, რაც გამოწეულია იმით, რომ ასიგნებები შემცირდა 11400 ლარით და ეს თანხა გადანაწილდა 6000 სოციალური ავადმყოფთა სოციალური დაცვის მუხლში, ხოლო 5400 სასაფლაოებისა და რიტუალების კეთილმოწყობისათვის. Ასევე მოხდა ხარჯდაღრიცხვაში კულტურის ცენტრის არასამწარმოო არა იურიდიული კომერციული პირის კულტურის ცენტრის ხარჯდაღრიცხვაში 2017 წლის მათ დაემატათ ერთი შტატგარეშე მოსამსახურე რისთვისაც სახელფასო ფონდიდან აქ თანხა ზედმეტი არ გამოყოფილა ბიუჯეტიდან თავიანთ ფარგლებში სახელფასო ფონდიდან 1100 ლარი გადატანილი იქნა აი ამ მუხში ხელშეკრულებით გასათვალისწინებელს და დაამტკიცდა ერთი ბინათმესაკუთრეთა ამხანაგობა რუსთაველის და სამის მისაკუთნებელი კორპუსზე მისაკუთნებელი ფართი ეგრეთ წოდებული წითელი ხაზები.
Municipalitetis gamgeblis, am savardzels male temura bazovi daikaveps. Archevnebis shedegebis ofitsialuri gamotsxadebidan 30 dghis vadashi Marneulis municipalitets ახალი მერი და საკრებულოს ახალი შემადგენლობა ეყოლება. ჩვენ რა თქმა უნდა ველოდებით ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებას პირველ ხდომასთან დაკავშირებით, რაც შეეხება როდის უწყდება უფლებამოსილება ახალ საკრებულოს, ახლანდელ საკრებულოს, მოგახსენებთ რომ ახლანდელი საკრებულო, რომელიც ამ წუთას მოქმედებაშია და არიან საკრებულოს წევრები, მათ უფლებამოსილება შეუწყდებათ პირველი საკრებულოს შეკრებისთანავე და პირველი საკრებულო ითვლება უფლებამოსილად, ანუ როდესაც უფლებამოსილება იქნება ცნობილი საკრებულოს წევრთა ახალი წევრების 2/3-ის, არანაკლებ 2/3-ისა. Და როგორც კი შეიკრებება პირველი ხდომა, უფლებამოსილება იწყება მუნიციპალიტეტის მერისაც აუცილებლად, მერსაც ამ დროიდან საკრებულოს პირველი ხდომიდან ეწყება უფლებამოსილება და არის სიახლე ის, რომ 33 წევრია ამჟამად მუნიციპალიტეტის საკრებულოში მარნეულში ახალი არჩევნების შედეგად ეს რიცხვი 35-მდე გაიზრდება და ველოდებით ჩვენ მუნიციპალიტეტის საკრებულოს აპარატი მზად არის ტექნიკურად იმისათვის რომ უკვე პირველი ხდომა გამართვაში დაეხმაროს მუნიციპალიტეტის ახლადარჩეულ საკრებულოს და ველოდებით ცენტრალური საარჩევნო კომისიის გადაწყვეტილებას. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოში 33 დეპუტატის ნაცვლად ახალი შემადგენლობით 35 იქნება. წინასწარი ინფორმაციით 1 მანდატი ერთია ნაციონალურ მოძრაობას ექნება. 3 საარჩევნო ბლოკ ფაქრაძე უგულავა ევროპულ საქართველოს. დანარჩენი 31 დეპუტატით კი პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო ექნება წარმოდგენილი. საკრებულოს მოქმედ შემადგენლობას უფლებამოსილება მას შემდეგ შეუწყდება, როდესაც მარნეულში საკრებულოს ახალი შემადგენლობა შეიკრიბება არანაკლებ 2/3 დეპუტატების რაოდენობისა. ახალ საკრებულოს ახალი ფუნქციები ექნება. გამგებლის მოადგილეებსა და სტრუქტურული ერთეულის ხელმძღვანელ პირებს მერი საკრებულოსთან შეთანხმებით დანიშნავს. ყიზილაჯოს ინციდენტის დროს დაშავებული ორი პაციენტი ამდრომდე მარნეულის ჯეიჰოსპიტალში მკურნალობს. როგორც საავადმყოფოს კლინიკურმა მენეჯერმა ტატა შენგელაიამ განაცხადა, ჯეიჰუნ ჩოდაროვი მართვითი სუნთქვის აპარატიდან უკვე მოხსნილია. მდგომარეობა გაუმჯობესებული არის. ბაირამოვი გადაყვანილია უკვე რეანიმაციის განყოფილებიდან პალატაში. რაც შეეხება ჯეიჰუნ ჩოდაროვს, გუშინ მოიხსნა მართვითი სუნთქვის აპარატიდან. დადებითი დინამიკა გვაქვს, თუმცა მომდევნო რამდენიმე დღე მაინც ითვლება ძალიან ისეთ სახურადღებოდ გამომდინარე მისი ძირითადი დიაგნოზიდან და ოპერაციული ჩარევიდან, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ექიმების და მეტ პერსონალის ხელშეწყობით ყველაფერი კარგად იქნება.